ჯე შეხედე მთვრალი კაცი ამოვიდა. ნანი. მგზავრობა რა ღერს. 1 ლარი. დიდი მადლობა ქალბატონო. რას გამოველაპარაკე მაგარი ვარ მეც რა. ჯე შეხედე როგორ კოტაობს ბარათი ვერ დაუმიზნა რომ გადაიხადოს. დედ რა სუნია მოიტანა. ფანჯრები გამოაღეთ რა. აქ მოსვლა არის სასჯელი, სასჯელი. სკვაზდი აქში ნუ დაჯდებით ქალბატონო. თქვენი სახელი? როზა. ქალბატონო როზა. ვარდივით ქალი ბრძანდებით და ქალმა ფურცლები არ გაგაყრევინოთ. დიღომში შენ მიდიხარ ხო პატარა ბიჭი? ეს მშვენიერი ქალბატონი. რა იყო ქალბატონო რამ გაგაბრაზათ? ვარდივით ქალი ბრძანდებით და თქვენც არ გაყაროთ ფურცლები შემთხვევით. გამეცალე ეხლა ერთ შენი ჭირიმე რა. ფურცლები არ ვიცი და კბილებს ნამდვილად გაყრე ჩონთას რომ მოვკიდე ხელი ეხლა. გამარჯობა ქალბატონო, რა მოხდა ადგილზე რომ გვითხრათ? რა მოხდა ჩემო კარგო და იმ მთვრალ მამაკაცმა შეაწუხა ეს ლურჯიანი ქალბატონი, ამანაც რომ ვეღარ მოიტბინა, შემოარტყა ჩანთა საყისში. ნუ გაყარე საწოდავმა კბილები და გვისაგერ ეხლა მე იზოვი. აი კიდე ერთიც არის, აი საღიჩი კბილი. მე სტომატოლოგი ვარ და ვერ რკვევი. ანასტასია მეტროსთან მომაკითხე რა პოლიციამ დაიჭირა დედა. რატო და ვიღაც კაცს კბილები გადმოაყრევინა.